ეხლა შეხვედრებს რაც შეეხება. მე კიდევ პირველ ერთს ამერიკის, როდესაც შეხვედრა და შეხვედრებზე იყო საუბარი, კარგად განვმართე რამდენჯერმე. მე შეხვედრებზე წინააღმდეგი კი არ ეყავი, არც ადრე და არც დღეს მაგას როგორ ვიკადრებ, ეს ელემენტარული უზრდელობაა. მე განვმარტავდი რომ ჩემთან შეხვედრას არავითარი აზრი არ ექნება, კონტრპროდუქტიული იქნება. რამე თუ ვერცეთ გადაწყვეტილებას მე ვერ მივიღებ მონაწილეობას. სასარგებლო რომ იყოს საქართველოსთვისაც, ევროპისთვისაც და ამერიკისთვისაც, მე მაინც ვიქნები კონტრპროდუქტიული, რამე თუ მე მაქვს კომპლექსი, რომ მე ამას ვაკეთებ იმპულის ბულისთვის, რომელიც ხელოვნურად არის დაბლოკილი. ხელოვნური სანქციები რომ მომიხსნას, მე ეს კომპლექსი და რეალურად გამოჩნია. ყველაზე წესიერ ადამიანს უნდა კონდეს ჩემი გადმოსახედიდან ეს რომ ფულს გიჩერებენ და ამ დროს გეძახიან, მოდი მოვილაპარაკოთ. ნუ ეს კომპლექსი გამოჩნდა რამდენიმე დღის წინ თქვა მოხდა რაღაც გადადიხა. ხოლო ამ მიზეზით და რამდენიმე გზით განმარტებით ვეუბნებოდი ამერიკის ელჩს, წერდი ამას, ეს ნაწერები მე მაქვს, რომ ეს იქნება კონტრპროდუქტიული, ხოლო ამ მიზეზით. თქვენ თუ მოახერხებთ, მე ვეუბნებოდი, რომ ამ ფულს სადაც გინდათ, იქით მიმართავ. ეს ქვემოქმედებისთვის მინდოდა, მაგრამ შემიძლია სხვა ფონდში გადავრიცხო. მაგრამ მე ჩემთვისაც დიდი პრობლემაა. რომ არსებობს დაბლოკილი არასწორად თანხები და მე ვერაფრით ვერ ვიკადრებ, რომ რაღაც პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში მივიღო მონაწილეობა იმ კომპლექსის გამო, რომ ეს ჩემ ქვეყანასთან არის კავშირში. მე ვერაფრით ვერ დაუშვებ იმას, რომ თუგან ჩემს თანაგუნდელებს თხოვო, რომ აი რაღაც საკითხი თხოვო არა, პოზიცია დავაფიქსირო. მოდი აი წინ წავიწიოთ, ეს გადავჭრათ, ცუდი არ არის და ამ დროს ვიცი, რომ იქ შეხვედრა მქონდა, რასაც მე არ დავმალავ და ვერ დავმალავ და მოვილაპარაკე ვიღაცასთან, რომ ეს უნდა გავაკეთოთ. აი ეს იყო მიზეზი და ამას მე კარგად განვმარტავდი რომ მე მაქვს ეს კომპლექსი რომ ქვეყნის მე სულ მექნება იმის კომპლექსი რომ ნებისმიერი გადაწყვეტილებას ვებულობ იმისთვის რომ ჩემი თანხები იქნება როგორმე დამიბრუნონ და არა ის რომ ჩემ ქვეყანას რაღაც სიკეთე განვითარდეს. აი ეს იყო მიზეზი ყველაფერ ამის რომ სწორედ რომ სულ მქონდა იმის კომპლექსი და გამაჩნია დღესაც რომ ქვეყნის საზიანოდ მე პირადული ინტერესების გულისთვის რამე არ გავაკეთო და კარგად უმარტავდი ბოდიშს უხდიდი რომ მე არი ფიქრობთ რომ დავხედი ვარ, არი ფიქრობთ რომ მე ამაყი ვარ, ეს იქნება კონტრპროდუქტიული, ამას არ იქნება არავითარი ფასი და ამიტომ ტყუილად უნდა დავიღლებით, ამიტომაც ვამბობ უარს შეხვედრებს.